მიუხედავად იმისა, რომ რეპ და ჰიპ-ჰოპ ინდუსტრია გაჟღენთილია კამათით და უკვე 10 წლეულების განმავლობაში მწვავე კრიტიკის სამიზნეა, ეჭვგარეშია, რომ ამ სფეროში უმდიდრეს არტისტებს შეხვდებით. Სოციალური მედიის ზრდა მხოლოდ კარი გააღო შემოსავლის სხვა ნაკადებისთვის, როგორც კონტრაქტით, ისე დამოუკიდებლად. 80-იანი წლების ბოლოდან დღემდე ჰიპ-ჰოპ არტისტები გასართობი ინდუსტრიითა და სხვადასხვა ინვესტიციებით დიდ თანხებს გამოიმუშავებენ. სიუჟეტში ათ ყველაზე დიდი ქონების მფლობელ ჰიპ-ჰოპ არტისტზე გიამბობთ. მეათე ადგილი Ice Cube, $160 მილიონი. Cube-მა რეპის კეთება 14 წლის ასაკიდან დაიწყო. 16 წლის ასაკში მან მიჰყიდა თავისი პირველი ნამუშევარი ცნობილ არტისტ Easy-ის, სანამ მისინი შექმნიდნენ ლეგენდარულ ჯგუფს NWA-ის, რომელშიც Cube-ი მთავარი ლირიკოსი იყო. 1988 წელს Ice-მა დატოვა ჯგუფი, მას შემდეგ რაც ფულთან დაკავშირებულ საკითხებზე ვერ მოგვარდნენ წევრები. მან თავისი სოლო კარიერა გააგრძელა და მალევე გამოუშვა ალბომები, რომლების 1 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა. Ice Cube-ი დღემდე აგრძელებს როგორც მუსიკალურ, ისე კინოინდუსტრიაში მოღვაწეობას, პროდიუსერია და რჩება ერთ-ერთ მოთხოვნად პერსონად ამ სფეროში. მეცხრე ადგილი Lil Wayne, $170 მილიონი. Wayne-ის კარიერა დაიწყო 12 წლის ასაკში, მას შემდეგ რაც Birdman-მა ხელი მოაწერა Cash Money Records-ის ლეიბლს. Როგორც ჩამწერი ლეიბლის ყველაზე ახალგაზრდა რეპერი, მას მოიაზრებდნენ თავისი თაობის ერთ-ერთ ყველაზე ნიჭიერ შემსრულებლად. Cash Money Records-ის ქვეშ ის გახდა ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი მუსიკალური შემსრულებელი ისტორიაში და Elvis Presley-საც კი გაუსწრო Billboard-ის Top 100 ჩარტში ყველაზე მეტი ჩანაწერით. დღეისათვის მას მსოფლიოში 100 მილიონზე მეტი ჩანაწერი აქვს გაყიდული, რომელთა უმეტესობა სოლო კარიერაში მოვიდა. თავისი გამოცდილებით მან ჩამოაყალიბა საკუთარი ლეიბლი Young Money Entertainment, რომლის ქვეშაც მან არაერთ გავლენიან ჰიპ-ჰოპ არტისტთან დაიწყო თანამშრომლობა, მათ შორის Drake-თან და Nicki Minaj-თან. მოგვიანებით ხმის ჩამწერი სტუდია 100 მილიონ დოლარად გაყიდა და დღეს მისი წმინდა ღირებულება 170 მილიონი დოლარია. მერვე ადგილი Master P, $200 მილიონი. ერთ-ერთი ყველაზე მრავალმხრივი და საქმიანი რეპერი ამ სიაში, რომელსაც ყოველთვის ჰქონდა საქმიანი გონება. Master P-ის პირველი 10000 დოლარიანი ინვესტიცია იყო ჩანაწერების მაღაზიაში, სახელად No Limit Records, რომელიც მან გარდაცვლილი ბაბუისგან მემკვიდრეობით მიიღო. თავისი რეპ კარიერის განმავლობაში მან 7 მილიონზე მეტი ალბომი გაყიდა, მაგრამ როგორც ბიზნესმენმა 1990-იანი წლების ბოლოს მან შექმნა ბიზნეს იმპერია, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა რეპ ლეიბლებს, ტანსაცმლის ხაზს, მენეჯმენტ, პროდიუსერულ და ვიდეო თამაშების კომპანიას და შემოსავლ ის სხვა ნაკადებს. მეშვიდე ადგილი ემინემი, $280 მილიონი. Marshall Mathers-ი, უფრო ცნობილი როგორც ემინემი, არის სახელი, რომელიც რეპის ისტორიაში უდიდეს ნიჭთან ასოცირდება. 1999 წლისთვის მან ხელი მოაწერა კონტრაქტს Dr. Dre's After Entertainment-თან, რამაც მისი პოპულარობა საშიაზია. დრესთან ერთად რამდენიმე ალბომის გამოშვების შემდეგ, რომელმაც მსოფლიო წარმატება მოიპოვა, მან ითამაშა მუსიკალურ დრამაში 8 მილი, რომლისთვისაც დაწერილ მუსიკაში ოსკარი მიიღო. ემინემი დღემდე ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად არტისტად რჩება მუსიკალურ ინდუსტრიაში, იმდენად მოთხოვნადად, რომ ახალი ალბომის გამოშვებისას ის ანონს არც კი აკეთებს. მეექვსე ადგილი დრეიკი, $250 მილიონი. ამ სიაში სხვებისგან განსხვავებით, რომელთა დიდების ამაღლებაც ჰიპ-ჰოპის კარიერა იყო, დრეიკმა თავდაპირველად ფეხი როგორც მსახიობმა მოიგიდა. თუმცა მან მუსიკაზე გადასვლა 2000-იანი წლების შუა ხანებში დაიწყო და 2010 წლისთვის გამოუშვა ჩარტების ლიდერის სტუდიური ალბომი Thank Me Later, რომელშიც ალიშა კისთან და სხვა ვარსკვლავებთან ითანამშრომლა. ახალი ალბომების გამოშვებით ის ყოველწლიურად ათობით მილიონს გამოიმუშავებს. Drake-ს ეკუთვნის რეკორდი გაყიდული ციფრული სინგლების რაოდენობით, როდესაც 163 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაასხვისა. საკუთარი ჩამწერი ლეიბლის OVO Sounds-ის დაარსების გარდა, მას ასევე მხარს უჭერს მრავალი ბრენდი, როგორიცაა Sprite, Nike და Burger King-ი, მათ შორის 19 მილიონ დოლარიანი ექსკლუზიური გარიგება Apple-ისთან. მეხუთე ადგილი Pharrell Williams-ი, $250 მილიონი. 1990-იანი წლების ბოლოს, 2000-იანი წლების დასაწყისამდე და გარკვეული პერიოდის შემდეგაც კი მან შემოიტანა ახალი სტილი ჰიპ-ჰოპში, რომელიც აერთიანებდა R&B-სა და პოპს, რაც შესავალი გახდა ახალი მუსიკალური ეპოქისთვის. უილიამსი ფლობს მედია საწარმოს სახელწოდებით I Am Other, რომელიც მოიცავს გართობას, მუსიკას, მოდასა და ხელოვნებას. ეს მულტიმედიური კრეატიული კოლექტივი ემსახურება უილიამსის ყველა თანამშრომელ კომპანიას, მათ შორის Billionaire Boys Clubs. მეოთხე ადგილი Dr. Dre, $500 მილიონი. დასავლეთ სანაპიროს რეპის სტილის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა Dr. Dre-მ გზა გაუხსნა განგსტერულ რეპს, Snoop Dogg-თან, Ice Cube-თან და NWA-ის სხვა წევრებთან ერთად. უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად მისი საშემსრულებლო კარიერისა, ის უფრო მეტად დღემდე ბრწყინავს როგორც პროდიუსერი.
ადრეულ დღეებში ის აწარმოებდა ალბომებს Snoop Dogg-ისთვის და Ice Cube-ისთვის, სანამ დააარსებდა საკუთარ ლეიბლს Aftermath Entertainment, რომელთანაც ისეთი დიდი სახელები თანამშრომლობენ, როგორებიცაა Eminem-ი, Kendrick Lamar-ი, 50 Cent-ი და Busta Rhymes-ი. დამატებით წლების წინ დრეს ჰქონდა ყურსასმენების მწარმოებელი კომპანია Beats by Dr. Dre, რომელიც $3 მილიარდ იფლის მიყიდა. მესამე ადგილი Sean Combs-ი $900 მილიონი. კიდევ ერთი სახელი, რომელიც 10 წლეულების მანძილზე ჟღერს ჰიპ-ჰოპ წრეებში, ეს შონ კომპსია. იგი ძირითადად ცნობილი 1993 წელს საკუთარი ჩამწერი ლეიბლის, Bad Boys დაარსებით. კომპსის წარმატების დიდი ნაწილი და პოპულარობა შეიძლება მიეკუთვნოს ლეგენდარულ ბრუკლინელ არტისტს, Notorious B.I.G.-ს, რომელიც Bad Boys ყველაზე სახელოვანი კლიენტი იყო. კომპსმა ასევე გამოიმუშავა დიდი თანხა სხვა ბიზნეს ინვესტიციებიდან, როგორიცაა მისი საირო ქარყის ბენდი. შონ ჯონის ტანსაცმლის ხაზი, დიდი წილი Revolt TV-ში და Aqua Hydrate სასმელების კომპანია, რომელსაც ისფლობს ჰოლივუდის მსახიობ მარკ უოლბერგთან და ბიზნესმენ რონალდ ბურკლისთან ერთად. მეორე ადგილი Jay-Z, $1.3 მილიარდი. თავისი ნიჭიერებისა და გასართობის სააგენტოს Rock Nation-ის დაარსებით მან მრავალი არტისტი მიიყვანა ვარსკვლავობამდე, როგორებიცაა Savage & Fenty, აღმასრულებელი დირექტორი და მომღერალი Rihanna, Alicia Keys-ი, Christina Aguilera და ასე შემდეგ. Hyperbeast-ის თანახმად, Jay-Z-ის სიმდიდრის დიდი ნაწილი მოდის მის მფლობელობაში მყოფ სააგენტო Rock Nation-სა და შამპანურის კომპანია Armand & Brignac-ზე. აღსანიშნავია, რომ 1996 წლიდან დღემდე მან მთელ მსოფლიოში 140 მილიონზე მეტი ჩანაწერი გაყიდა. პირველი ადგილი Kanye West-ი, $6.6 მილიარდი. სიის სათავეში დგას ადამიანი, რომელსაც უდავად შეუძლია ფულის მიტანა იქ, სადაც მისი პირია. Kanye West-ი უკვე 10 წელზე მეტია არის განხილვის თემა გლობალურ დონეზე, მაგრამ ბოლო თვეების განმავლობაში გაკეთებული განცხადებების გამო მან მართლაც მოიპარა ყურადღების ცენტრი. 2000-იანი წლების დასაწყისში რეპერ Jay-Z-ის Rockefeller Records-ის პროდიუსერად აღიარებული West-ი ჰიპ-ჰოპში ერთ-ერთ ყველაზე მრავალფეროვან და უნიკალურ რეპარტისტად ჩამოყალიბდა და 36 მილიონამდე ჩანაწერი გაყიდა. მუსიკასთან ერთად ის ასევე ინვესტორიცაა, როგორც მოდის დიზაინერი და ოდესღაც თანამშრომლობდა Nike-თან, Gap-თან, Louis Vuitton-თან და APC-სთან. ბოლოს კი გამოუშვა თავისი Yeezy მოდის ტანსაცმელი Adidas-თან თანამშრომლობით, რომელთანაც ამჟამად ანტისემიტური განცხადებების გამო აღარ თანამშრომლობს.